მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეს არის ტელეკომპანია ყანწი და მე მისი დამაარსებელი, გენერალური დირექტორი, ჟურნალისტი, ოპერატორი, მძღოლი და დამლაგებელი გიგი კირიკაშვილი გახლავართ. როგორც მოგახსენეთ, ვინაიდან ჩვენ ჯერ არ გვყავს გრაფიკოსი, იძულებული ვარ ლოგო ჯერჯერობით ხელით მეჭიროს, სანამ გრაფიკოსს ვიშოვით. ეს ლოგოა. ეს არის ყველაზე პატიოსანი ტელემაუწყებლობა მთელს ქვეყანაში, რადგან ჩვენ ვაღიარებთ, რომ ვართ მიკერძოებულები. კერძოდ, ჩვენ ვართ გურჯაანის მხარეზე და მთელავის წინააღმდეგნი. რა გიღა ჩვენ არავინ არ გვყავს, არც სპონსორი, არც ჟურნალისტი და არც არავინ. ამ ეტაპზე მხოლოდ ერთი გადაცემა გვაქვს და ეს არის ამინდის პროგნოზი. ეხლა მე გავუშვებ ქუდს და მოგახსენებთ ამინდის პროგნოზს. ტან ტან ტარარან ტან ტარარან ტან ტარარან ტან ტარარან ტან ტან ტან. დღეს ხვალ ზეგ და ერთი წელი და 100 წელი გურჯაანში იქნება საუკეთესო ამინდები. მხოლოდ მზე, დარი, სასიამოვნო ნიავი და აყვავებული ხეხილი. ხოლო თელავში წვიმა, თქეში, უბედურება, ტალახი და ქარიშხალი, მეგობრებო. ჩვენი ტელეკომპანია სხვა ქალაქების პროგნოზი ჯერ არ აქვს და არც აინტერესებს. ხო, ქუდი ისევ. რამ ტამ ტარარამ ტამ ტარარამ ტამ ტარარამ. აქვე მინდა გავუწყოთ ერთი ინფორმაცია, ვინაიდან მე სულ ვოცნებობდი წამყვანობაზე, ამიტომ ჩვენი კომპანია აცხადებს გენერალური დირექტორის თანამდებობაზე ვაკანსიას, იმიტომ რომ წამყვანი უკვე ყავს. მოკლედ, შემდეგ გადაცემებში უკვე ვეცდებით, რომ ლოგო მაინც გავაკეთოთ რამენაირად, იმიტომ რომ ხელი უკვე ძალიან დემეღალა. ხო, უკან რო კადრები რო გადის, ეგ ნოდარ მელაძე არ არის, რემბო არის ეგა. ხო, ნოდარ მელაძე არ გეგონოთ. მადლობთ ყურადღებისათვის. გამოიწერეთ ჩვენი არხი და გვიყურეთ ხოლმე თუ როგორც არის, რა ვიცი.